Penitenciary systemis reformis shesakheb sakanondeblo tsvlebata paketi pirveli mosmenit parlamentis yuridiul sakitkhta komitetis khdomaze ganikhiles. Patimrobis kodekshi tsvlebebi da misgan gamomdinare kanon proektebi deputatebs sasjelo khsrulebisa da probatsiis ministrma Kakha Kakheshulma gaatsno. Ministrma tsvlebata paketis dziritat miznebze isaubra da isiakhlebi tsaradgina, romlis danergvats penitenciur sistemashi tsvlebebis pharglebshi igegmeba. Misi ganchadebit 2012 tsliden penitenciur sistemashi daqebuli reforma Romlis Mizania, Adamiani Suplebata, Datsu Supro Magali Standartis Uzrunwil Opa. Systemis Sertashoriso Standard Epton Shesabamisobashimo, one Adam Shar de Bultare Socialization Rehabilitatis Helshet Opa. Chen address Juridical Committee Starudin at Pirulimos Menit, Chen Initiative, Viromelis Dakoshim, Taurubis Initiative, Viromelis Dakoshi Rebulia, Uplebis, Uprometa to Zunokopa, Squen Mogasene, but Romorieta Tormetit Lidan, Tait or System Uri Reform, Bisajela Sulebis, the Probatis. Ministro sistema shi ახალი ცვლილებებით ახალი ეტაპის დაწყებით ჩვენ თავაზობთ უკვე ისეთი ტიპის სერვისებს მსჯავრდებულებისათვის და სხვათა შორის შემიძლია გითხრათ რომ უპრეცედენტო შეიძლება უწოდოთ ეს არის უმაღლესი განათლების მიღების საშუალება დისტანციურად ეს არის თავისუფლებისთვის მომზადების დაწესებულება სადაც გადავლენ 6 თვემდე დარჩენილი პატიმრები რომლებიც მიიღებენ შესაბამის სწავლების პროგრამებში მონაწილეობას რომელიც იქნებ უფრო მეტად შეუმსუბუქებს მათ ადაპტაციას და რესოციალიზაციას საზოგადოებაში ამავდროულად ჩვენ პირობით ვადამდე ადრე გათავისუფლების მექანიზმებს ხვეწავთ შინაპატიმრობის ახალი სისტემა ინერგება რომელიც მე დარწმუნებული ვარ რომ კვეთრად შეამცირებს პატიმრების რაოდენობას ქალ მსჯავრდებულებს მივცემთ საშუალებას იმას ვისაც ყავთ შვილები სამ წლამდე დაწესებულებაში გაყვანის შემდეგ ერთი წლის მანძილზე საკუთარ შვილებთან გაატარონ შაბათკვირა და უქმედღეები მე ფიქრობ რომ ძალიან კარგი ინიციატივებია იმედ ვიტოვებ რომ საქართველოს პარლამენტი მხარს დაუჭერს მეტეს ყველა ის ცვლილება და შენიშვნა ძირითადად რომელიც იყო წარმოდგენილი არასამთავრობო სექტორიდან სახალხო დამცველის აპარატიდან თავად კომიტეტიდან ჩვენს მიერ იქნა გაზიერებული ცვლილებების პაკეტი არის უდაოდ პროგრესული უდაოდ კიდევ უფრო უკეთესი სტანდარტის მომტანი და პატიმართა უფლებების კუთხით დამატებით ახალ შესაძლებლობებს იძლევა რომ უფლებრივი კუთხით იყოს უფრო უკეთესი სტანდარტი შემოთავაზებული.